დავიწყეთ ლაივი, დავიწყეთ და აბა ბიჭო, შემოდი და მოდი ხარ ჩემო. მეგობარ დავამატებ. ნიკა. ბიჭო. გესმის? ნიკა. აუ რა ხერა დააგდო ჩემი ტიპმა. ნიკა გესმის? ჩემი ხმა, ბიჭო. გესმის? არა ბაშკი შეტავ. გესმის? ეხა ჩვენ მოკლესმა მომწერა და ერთ ქერძე ხარ ვეთამაშოთ. მოდი ვეთამაშები და ცოტა ხანი და სტრიმზე მიყურეთ უკიდა. ბიჭო, მე სტრიმი მაქვს გავშებული. ან ძალიან მეთქი, ან ძალიან. ბიჭო, სტრიმი მაქვს გავშებული მეც. ბიჭე, ბიჭები ხმა გესმის? ნათია პრო, კი ვიცი. საფლაი შეიცავს. მე დიახს. და ლივიკი ვიცი. აბა შენგი უყურე. ჯერი ლივიკი ხო თუ? შიმ. ბიჭო, დადო ჰოლდერ მე მაქვს. ბიი გაუშო, ხო? ლივიკი ვითამაშ თეთრ. დაჭამი არა, ლივიკი არა, ერანჯელი კაცო. რატო ერანჯელი? არა, ლივიკი კაცო. ნიკა გადაა. მე უბრალოდ იმისი რა ქვია? აი მე რა კონტროლებრივი კოსტო იმისი იყოს რა. ა ჩემი ხმა მეორდება. ა ჩემი რომ იქ ჩაიწერა. ა ჩაიწერა ჩემო. შალუტო, ჩემი ხმა მეორდება. ეს შემო. ეს შემო უტო, ხა შემოიჭო. აშე, აი ხო მოუჭი. მოდი შენს. დაროა და. მოდი გინჯო, ვარო შანში. დაროა, დაროა. ძებელ რაყარო. ბიჭო, ნიკა. აბა საფეიქრეთ გავწმინდა. დადუს მაგის სტრიმავს. დადუ. მაგი. დადუს მაგის სტრიმავს. ბიჭო, ნიკა, ჩალო. დადუ ხო ასე ტოტალია. გესმით შენ? ბიჭო, რა არის რა ხარი იმე? ხოლი ხარი გამოდებო. ჩალო ტაშვილი, გესმის შემი. ოღონდ ხო ტრი ლიდერი მომე. შალუტ. შალუტ ტაშვილი. ან ლივიკია. შალუტაშვილი. და. აუ, ჩემი კაი, ჩემს უყურებ. მე ის თერაპია. შენი ხმა არის, მშგაი კი. აგულებს მიდები. ნიკა მე შემერა იყო ჩავიწერო მე. აუ, ვიცოს რა შემოჭი ეს გაიმო. აი, ძმე პოსტერი მიდალა. ეს ჩავწერო და ვიცოს. იგი მასე მანამდე აღწევენ ის რაღაცები. აი დაეთ, დაეთ. საწახაში, კაი, კაი შეგნამდე და ეხა მაგ კონზერტი. ბიჭო, ერთი სამი, ერთი სამი. მალე უნდა შეგვიჩები კაი და აი შეგვატები. ბიჭო, მე მომდო, კაინე შენს. აუ, ვადაიერა. ონში რა. პეპე აღმოჩე მე მოგზაიდაში ვარ, ბიჭო, მაგიტომ ვიხარ. შენ მომალე შეიძლება. ვიცი, ჩვენ კონდი ვიყოლე. იდეა რომ ის. აი, ბიჭო, ეს ეს უკვე ფესლარა და რომელი ის ის. აუ და შენ დაგეგა ჩალუტეს თავი არ მომა. იი, მე, ამან, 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 ამ
მორჟალი ვიღაცა კორტიზა მიწერდა ზდ ნიკა გგვიაო გვიაო ეს წელზე მიყურებ აი ხო არა ხო აბა ვებკამერა მოხოდე ხალხო მაგე და მოცა აბა მაიცე შენ სტრენჟერ გამოდე ახლა აკრა შენ კამერას ვიცი რომ ვიემი მარას მიგავჩი ნიკა იმენა ჩემს დისავს ვერ ბალიში მიდიო და რადიატორზე ვერ მიყუნებ ნიკა იმენა მაგარი რადიატორზე ხარ ზო ბიჭო ისა ნიკა დამირი ჩაიწერე და მე ექსტროზე ჩაიდებ და გაიქებ გამოდი გამოდი და მე მოგიწევთ რა აი სამეს არ გამოდი ამეს გავქიშო გამიდი გადი რა და თუ შენ ესე იშენ თამაში არ გინდა კამერა თუ არ გაიქიშე დადუ ბიჭო გესმის? ალუტი. ბიჭო, მე გადმოწერე. და თამაში არ დადუ ჩაიწერე ბიჭო ეს მაპი გამეთიშა სტრიმი გამეთიშა თავისით გაითიშა მე ეგრამი ვაკავშირე მოვლმე ომლე სპაგეტია მაიცე ხა ორჯერ ცოტახან შეიძლება პაბჯიდან გავიდე არ დასაკრ ფუცებ ჩავსავ სტრიმ ხელახსა და მოვალე რა ორ წუთში აი მოვიდი გარ. ანშე, ახლა. ჩაწერილი მაქო. დადო, შე როქვია, შენ მარე. გავიწეღან სტრიმ გამეჩია. ყველამ დაინახეთ ალბათ. დაჭირიეტაკა არ უჩი. მოვი სტრიმ დაიწყე. ამერე არ ყოლიჩება. ბიჭო, მე მომწერა დადო, რომ ისო. ჩაწერილი მაქო, ლიდერი მომე დადო. ეგლიდე იმოგეთო ქიო გარე დეტატუ დაკე მიდი და შეხალხობა და ვაშკაცობა მეც პირველ თავ აუ ეს მაპი ახლა ძმებო აზზე არა ვარ ახლა ამ მაპის იმალე გითხათ იმიტომ ახლა როგორ დაინახეთ ახლა გადუწე და ნახოთ აბა კარგი შედეგი თუ არა ну это вот თავიდანე რო კარგი მაპია ასეთქე welcome to pubg mobile ბიჭო გესმით ახლა ჩემი ხმა გესმით ახლა კარგი როგორ form up on me გესმით ჩემი ხმა გესმით არა ой ხები შანშე ანიკა მარის მის და იცოდე. ჩემი გესმის? კი, შენი გესმის. ჩი საჭირიეთა გიყურდა და ოძმებო ესე არის მის შეხება და We will be taking off soon. კი. ბიჭო, ორშაბათი გაკვირდები დღეს უნდა მოვიშვიო. რო. ბიჭო, საჩო ხდადის. დადის რა უყოთ, ბიჭო, აი. ბიჭო, ექსენი ხო ცოტა გვინდა სტრიმზე. ფაიტი, შმაი, კემპეროვაში მე კერო ბარათულა. რა კემპეროვა, ბიჭო? აი, კემ. და დიმიჩრენი, მე შუ მიჩრენი შევდიე, ბრატ, ერთი სახლი ვიცი. თო მე ის ტრატორისტები. რა? ამ სახლში ჩადია გეშანში. თან მარკი როა. თან მაგარი ლიჩი ყოს და ცეთია რა. ой, тундис манчади. Power-ზე დაწყვილებ. Power-ზე. მოგაც
ხომ ვიცავლა რომ მეებით მოვალ მე რე დაინახო. ხათხათია ბიჭო. აქ თუ ჩმუდი. ამე საჩავედი აინახო. აი რაღაცა იქნება რა ვიცი. ბოლოს კრისტალები მომს ოპა. ინტერნეტი. აი ხა მომიდა notification რო ჯერდე. აუ ძმები თუ ჭედავს სტრიმი დაწერეთ რომ დაწერეთ რა. და ისა ბიჭო რომ მოკვდებთ აქ მიჭედავთ რა. აი გეეთე. რო? ნოკა. პონტო სამჯერ შეგიძლია მგონი გაჩენა. ორჯერ. ხადა? ორჯერ არის. აი ახლა იმ სამას. როგორია ის როლა ე? გაგაგაჭი. აუ კაროჩი სტრიმში ჩიშავ და პროსტა ვთამაშობთ რა. კაროჩი, კაი რა ხო მაგრაჭედავს. გაც კაი რა ვაუჭედავს. სიმე შეხო სტრიმი გავთიში და 60 მესეჯი ჩამოვიდა ძლივს. აი ეგრე. უჰ. ბიჭო რა მიგერა ბაქი არ მაქვს არაფერი. შენ კაი მეღადავ მიმანდეს რატო ჩახვედი. თომ აი ნახოთ რევით მოვალდა მომენტო. ჯერა მიიერა მომეთ სადმე თუ ნახე სამ იმსახი მითხარი თუ რაში იერაში არ ამა ბოტი იყო ეს მოდი წრემი რომ ხონდა მაგრამ ჭედავდა დაუდა თუ როგორ დამოსწარი არა ბიჭი მე დამისვია მარტელი ვარ ეხა ევროპაზე ვთამაშობ თუ რაზე ვთამაშობ რა იმის მაქვს შუბანში. ეგარი კარგი ლუთი მოიგო და აა თქვენ სათხარს. ახოთ თქვენ. ბიჭო, რაღაც ფაურა მოიც რაღაცა რუკა ვიპო. ფაურა მოი ბლუპრინტი ვიპო, რაღაცა ლურჯი ფუძელია. რა არის? მე შეგვიპო ჰიარ ვიცი. აი რაღაც მე მივიდეთ აი მაპზე რაც მე ვიცი ის მე. მე პიჩილი ბაჭო დროპის გასაღი მაპატიეთ რა როგორ შეიძლება სარზერზე არ ვარ ტელეფონი ბრალი იქნება აუ კაროჩე რა წავედი გარეთ და ცოტახმაშელი მაჭი მოსახდნენ ტელევიზორში შემოვიდეს ბიჭო შალოთ აი ხარდი ხო აქე რარი აი ხარდი იქნა ყორე აუ რაკაიეში ჩემკენ მოიხედა ორწამი ეს რა იქნა ყორე ჰაიშიო. შუ? ჰაიშიო ნეა. ე, შუ? რუნი კეთე რჩეით. კეთერი ვარო. ე, კეთერი ხნერო. მოდი, მოდი. ხო, შემოგაგი შეახატო. ლაყურე. ორი რაღაც. ბიჭო, რო ორი. ჩანში არ ამგონია ახლა ორი წელი მაქვს ფურშელა ჩვენ ხალხი ისვის ბიჭო ბიჭო როგორ ჩავიჭრა ფოვერ არ მორიე ჩვენთვისაც რა ფოვერ არ მორი წამოწავიდან ახლა აბა ფოვერ არ მორი როგორ ჩავიჭო ბიჭო ჩვენ მომიშტი და რა დაგქნა რა მაგარი აქ უნდა მომიშტი აქ მივიდი შოუერ მო როგორ ჩავიცვა? აი ქარის საყიდი, გინა ჯაკე, ჟაკეტას იყიდი, გინა რაღაცას. ხარო, სანოლი არის ფენა. აუ, მოდით გამაცოცხლეთ. ფენა გწია. ოხ, ტაქსი რა. ტაქს მაგწია? მე ხციეთ, ნუ ბებო. ხოდა აი ქარი ბიჭო რა, ისე რა, ნახეთ და მიხედეთ, ფული წინ უნდა, ფული რა. პირო ფინა 50 წელი ჩაგდო გამი. ნანო კრისტალი მაქვს. აი ვიგენი უნდა აი ეს მატერიალებიე. ო და მე 600 მაქვს. რამდენი გამიხარე რა გქ ხო? აი 600 მაქვს. გამიხარე მომგოვა ბიჭო. თამაში იყოს. შენი იყოს. ჩარვალი იყიდეო, ჩარვალი. შენ შეგიძლია. აი. ან მოიყიდო. აი. დავიწყოთ. ჩარვალი. ოპა, მე და შალუტა მოვიხოდით. ფროში მაქვს მე, ცოტა მომეწთ რა. აღარა მაქვს მე, წამო რა საქმეები გავუთოთ. ბიჭო, მაგას რო დავაწვე მე რა უნდა ოქნა? ოპა, რა
კარგილო. დიდხანს უნდა გეჭიროს და გაფრინდები რა. თუმცა კი. კენდან კაცები არიან. მოიცით ორ ახალ. შემდეგ გავალა მიდია. Come on, let's go. Watch out. Mark the location. It's a shake. Კარგი, ბიჭო. კარგი თუ? მან კარა მომშრებული პარებთან. და ფლიარის დროპი გიდია. სტამგო. მალე მო ნოკია. და ორი პი. შარი იყო. აი, აუბი, ჩემ. ეს შენი ძეوارი ტი. დაბაი ხა, აქედან გადით რომელი. აუბი, მითა პული მიოტიმა, ჩემი. აი რა ლუცე ვარ ისიც. აუ ასე გადავება, კარგი შას. ის კრისტალი 2500 იმა. აუ დამიკაცა რა. ჩაში რომ მე ხედე რა იმკიდია ზურგზე. ამას უკვე ამიჭირო. აუ კრისტალები დამიყარე რა. მის მინდა ვაფი არაფერი არ მაქვს. წამოფსად მომიჭირო. ვიცო? მე ხასარი საპედი. კაცი აი. რა შემოდი შენ კაცია. ო მაი ვა. არა, ნიკა ფხილას. ხალხია მოდი. ნუ კაცმა სადარია. დიო ვიღა. Watch out. Watch out. Help. Salut shenubos. Watch out. Watch out. Ati shor garashe, bicho. Watch out. Aqeni. Watch out. Chu bicho. Orni arian, shazri ara. აკ, გესმით ბიჭებო? აკ, ჩუმოთ. იტერტი, გაიიმენა, გაიტიშა რაღაც მოუვიდა. მოდი ვარ. მე ამაყენი მოდი. ჩუ აყენი. აბი. ბიჭო, მოდი შეგმე. ბიჭო, რა მოუვიდა ინტერნეტ ხოლმე? მუშტები დაფინჩე, მუშტები დადო, მუშტებით. მუშტები და მილიმიტა. რა? კი, მაქტონა. მაქანა მოვიდა. დაი. მაქანა ერთი. შოს. აი, მაიშალე. აი. მაქანა შეიძლება მოძრები. აი, მანდენ და მოდი. გამადრაქი. დაი.
Ორწამნიკა. Დადე, დადგა. Დაახლოებით თამამ მაგნეტთან ერთი მიდი ვარ. Საღოთ ვიგავი. Ტრანანდარა. ოდი არ. მოხმობენ. დამეხმარეთ. ოდი ვაჩი. დამეხმარეთ გიჟი. იდი არიან. აუ, მოიმე. აა, მე გავჩდები. შაზეა ჩემთან. ბიჭო, უკნან დაღვედი, დადო, შენ სხვადასხვა გნოგებს. ჩემთან არის კრიშაზე, მადა მიხვა. Watch out. აუდერა ლუჩი მქონდა ჩემი. აუ, შენში გამლუჩი, ABM და პული მიოტი მაქ. და შენში მოკალი არა. კი, მოკალი. კრიშაზე დავნოკი. ეგ არის, გავჩდი. ეგარ მოხდი. ვერ მოხდი. შენში მან ხალხი არის? ეგ ლუჩი არა იყო ჩემია. ეგ ლუჩი არა იყო ჩემია. აუ, აიღო მაინც ერთთან. ამოდი ჩამოთ რა. არა, პირი არ უღე, კარგია. ჩუ, ჩუ, ჩუ. ნერია. მოდი, ახლა დორთან მოვიტანე. ჩუმა, ჩუმა. სუვიდოკები იმენა. ერთი ხო, ბიჭო, ერთი ლოკეიშენ. გენა უშალ. მოდი. ოუ შენ იყო. უშენ ბიჭო. უკან. აიღო. უკან არ მოყვა. ძიმო. არ ქეშეზია, ქეშეზია. ქეშეზია, ქეშეზია. მაგან მომკლა მეც. გაჩედა ორი წამი, გაჩედა. ჩემში. მალე, მალე, მალე დამო. აი გრე. ხუ, გადავრჩეს მეტო არა. აი გარი. აუ ძა. ახავს მოგრძო წაიწა. იმ სახში ვარ დრონს. და ნიკა შე როგორ გაწუთხლდი? გაწუთხლი კაცო 30. აი მაგა იქ არის აგი. Watch out. მამა ფრიშაზია. ფეთქები რა თუნა. ოპო, ყველა ფერი, ყველანაირი დრონი მაჩვია. აი, ხელი და ბომბებს შეიძლება ჩემი აი. ჯურნა. Help. მაგი აქვს. თუ. თუ. მოდი გამოსხე. ენაცვალეთ. გამოსხე რა ნიკ. ხებ, ხებ. ეხლა ჩამოხტებიან ისინი და დაგვასწრო. მე ბომბ მაგ ხელში დავაწევ ბომბას ის ფიშტა რა არის. აფში ყველაფერი ბრონი მაგ ხელში მოდი. ბატარეა შეფია ძალიან. მე მარტო ისე მინდა რა. ერთი ფლერგონი. აი ეტყვები რა. აუ ხელში რა მოვიდა. აი უნდა წავიდე მიხა. თუნა რა გავიღო ბრონი ნოვი. ჩემ გავყვები. ორა მე დიდი. აი, კიდე ესა. აი, გეთ, აი მაგ და ის ვაფშე არაფერი არ მაქვს. სამი ექსი ხა. სამი ხმა ახან მინდა. უთხი კაცი, რა დროს აუემია. მაშინ ბერილს ავიღებ ბიჭო, აუემის მაგივრად. შენში მოდი აქ აუემს ავტოვებ. ჩუ. ჩუ წინკაცი. წინკაცი მყავ. გამოფრინდი. ოფინა. დავერე, ფრინა, ფრინა. ნო, ნო. დაჟდახედე. ოფები. ჩუ. ზაი, სადარ. როგორ ნოი ფრინა. დაჟდახედე, რამ შემიძლია. აუჩ. სადარო. როგორ ვიცი? ხეში ხეში ვყავი. ბიჭო, როგორ ვიფინო მოდი?
პეტროზა გვერდზე ხტომის მაგიროთ არის და დიდხანს დააჭირე მაგას გეჭიროს სანამ არ არის ვის რამდენი ქილი მაქვს 4 ქილი მყავს მე 2 ქილი 15 ქილი მაქვს რა 15 და მინდეს ვეგეტა გამგონა იფრინო კი ერთი კაცი დარჩა მომაკლინით რა 16 მინდა ოპა ეს მე შედაფნეს რა მაგარი ტრენ მოდი დავიწყოთ ე მიყურეში სა აი გაჯიშალო არ დაფინავს რა მიჭერია დიდი ხანი მაგრამ სხვა გადასიო აუ ბოლო კაც მომაკლინით რა ესეთ ეს ვიჩ დაფინდეს ძალიან დაუდგეთ აი ჩა მაჩა 1 2 3 2 3 ну როგორ მე ბიჭო ვერ დაფინავ რა გაცემა აა ეს რა მოსტა. და თუ ზერალ ეს მაჩი რო დაგვიწყოთ. როგორ აქვს? პარო ხალხობა და კაცობა უსწრებდა. ხალხობა და კაცობა რა იყო? ნუ ხალხობა და კაცობა. იგი ის ხელ მოიგითქა. ბიჭო, აფარა აქვს. ბოლო კაცი გავდა. ბოლო კაცი გავდა. მატერიალი მოიგა. და თუ ვიდო ყრი და ბოლო კაცი უნდა გავტაფოთ რა წამო. ნუ ეს გინდათ 3000 მატერიალი. 5000 ერთ მოაი. ბოლო კაცი გავტაფოთ. ეი, რა ხილი ამი? უნდა გავტაფოთ. ოპა იქში ნაკოტო. ნაკოტო. კაცი კაცი გადაშა რა დროს 6x-ია. აი ამ 4 ატო გდია ვინ მიანიხნის? სადა არის ნაკოტო? სადა არის? ჩემო კონტაქტ ვიდეოზე. ნაკოტო მიგენი. მე ტაფთო და ყველა თუ დაიკილი. თუ წავაგეთ დაიკილეთ. მაიც გავჩნდები შეიძლება. ისე დაჭო. და დააწყაპონ. ამენოდე რატო გაფრინდი? მერე მაინც გქონდეთ ხელშიო, მოვაი და ნუ ისეთი იყოს, ან არ გადაყაროთ. ხო, ერთი შემატერიალი დავაყარე იქ. ამოთ, ამოთ. დაიჭო. ო, შიტ. ფუდარი. აი ხო წავედით, აი. არა, ყოფილი მე მანდეთ. გრიგალ, გაჩერდა გრიგალ. გრიგალ, გაჩე. ნახე ხო გადაუს. აი ჩემთი. ეი, ნახე ბომბოს რო ეხელდა. ო. აი კარი. არ მოკლათ. გატაფე და ჩალო. ჩემთან არის. Mark the location. გატაფეთ. ვეგო. ჩემთან არის. კი არა. ჯიჯი შეგენაც აი ერთი ტაფა გავარტყე თან დაჟე ლემის შეში და ნახეთ ხელიდან რა უშროლე კიდე ერთი ოშ მაგარი მოუდია მაგარი მოწონა ვიშ მოედა აუ პროსტა იმას რამ თუ არ ამატებს არა მატე აუ ეს რამ გიგი ამო ჩაურებული ლივიკი მაშინ თქვა რომ არის არა ერანგელი კაი ძლები მორჩა კაი და კაი აბა ჰეიდრა